მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. ტარო გაიშლება ოცნების ასრულებაზე. თქვენს ეკრანზე ხედავთ ალბათ აი ამ შენი ულამაზეს მანტრას და ალბათ ხმაც ისმის. და აი ეს ენერგეტიკა, რომელიც ახლა აი ამ სივრცეში ტრიალებს და იმუშაოს ამ ენერგიამ თქვენი ოცნების ასრულებაზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რომელიც გაშარდება რამდენიმე წუთში. ну წუთიც არ ჭირდება ამას, რამდენიმე წამში დავიწყებ ტაროს გაშლას თქვენი ოცნების ასრულებაზე. ყველას გვაქვს ჩვენი ოცნება და თქვენც გექნებათ თქვენი ოცნება. ეს ოცნება შეიძლება იყოს დაკავშირებული კონკრეტულ ადამიანთან, საქმესთან, ბიზნესთან, კარიერასთან, შეიძლება ჯანმრთელობასთანაც. აბა ნახოთ. ნახოთ აბა თქვენი ოცნება. თქვენი ოცნება აქ ამოვიდა. ოცნება ფინანსური. თქვენი ფინანსური ოცნება, ფინანსების გაუმჯობესების, კარიერული წარმატების, როგორც ეთქობა თქვენ ელოდებით რაღაც ახალ სამსახურს, წარმატებას, ხელბაზის მომატებას, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით. ეს ყველაფერი მოხდება. თქვენი მოლოდინი ნამდვილად დროულია. ეს ყველაფერი იქნება. თქვენი წარმატება ჩანს. თქვენი გამარჯვება ჩანს. აი ნახეთ. ფინანსებზეა საუბარი. არ არის გამორიცხული, რომ უძრავი ქონება შეიძინოთ. და ეს არის ისეთ აი დიდი სურვილი გაქვთ. თქვენი დიდი სურვილია. შეიძლება ითქვას, რომ გადაჭარბებულად ფიქრობთ თქვენ აი ამ ფინანსურ კეთილდღეობაზე. Ну, ვისთვის გადაჭარბებულია, ვისთვის არა, ამისი საზომი არ არსებობს. Ну, ყოველ შემთხვევაში თქვენ ეს გჭირდებათ და იცით რატო ვამბობ ამას, აი აქ ამოვიდა ესეთი დემონი. და დემონი ეს არის ზალა, რომელიც ითრევს ადამიანის გონებას, ადამიანის ფიქრებს და სულ იმის ირგვლივ ტრიალებს ადამიანი, ხო? იმაზე ფიქრობს, იმაზეა ჩაციკლული და სხვა არაფერი არ აინტერესებს. რამენადაც სამყაროს უყვარს ზომიერება, ამიტომ თქვენს გირჩევთ, რომ ზომიერება დაიცვათ. თქვენ გელოდებათ წარმატება. ეს წარმატება არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, იმიტომ რომ თავბრუ დამხვევი წარმატება იქნება. თავბრუ დამხვევი. შეიძლება იყოს ეს დაწინაურება, შეიძლება იყოს დიდი ხელფასი, შეიძლება იყოს შეიძლება ლატარიაში მოგებაც კი დიდი თანხის. და აი ამ თანხამ თქვენ ხიბლში არ უნდა ჩაგაგდოთ. რა მოყვება ახლა ამ წარმატებას ნახოთ აბა. კარგით, რა მოყვება ამას თავი დავანებოთ, რაც მოყვება თქვენ ნახავთ. მოდით ახლა ვნახოთ, ესე იგი, ოცნების ასრულებაზე ვსაუბრობთ. თქვენი ოცნება, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ოცნება არ იქნება მარტო ფინანსები. თქვენი ოცნება იქნება პირადი საკითხებიც, ხო? აბა ვნახოთ. პირადი საკითხები, პირადი სფერო. როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს ტარო თქვენს პირადულ საკითხებს? როგორ ხედავს ფორტუნა? აბა ვნახოთ, რა გამოსდება ფორტუნასთან ერთად. და მოვიდა მაძვილი. Ну, როგორც ხედავთ, ეს ქალბატონისთვის არის ეს გაშლა, იმიტომ რომ ამოვიდა მამაკაცი, რომელიც აი ესეთი გრძნობით არის თქვენს მიმართ.
და მისგან სასიამოვნო სიტყვები ჩანს, შეიძლება საჩუქარიც მოგართვათ. Да, თქვენ წარმოიდგინეთ, ნახეთ, საკურთხეველიც კი გამოჩნდა. Ანუ საუბარი იქნება რაღაც დაოჯახებაზე, არ არის გამურიცხული ესეც. Да, ამოდიხართ თქვენ, გამარჯვებული ამ სიტუაციაში. Აბა ნახოთ დაოჯახების პერსპექტივა თუ ჩანს. დაოჯახების პერსპექტივა წაი აქ ამოვიდა თქვენ ორნი შეყვარებულები. Да, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა შორ პერიოდზე. Ამოდიხართ თქვენს. დაოჯახება ამოგივიდათ, ჩემო კარგო. დაოჯახება ამოგივიდათ ტაროს არკანების მიხედვით. აი ამ შვენიერი მანტრას ფონზე დალოცული ყოფილიყავით. Ძალიან კარგი ინფორმაცია მინდა გაჩვენოთ. Ძალიან კარგი ინფორმაცია, ნამდვილად თქვენი საბედო გელოდებათ მოიჩქარის თქვენკენ. აი ეს ორ-ორ კარტს გაჩვენებ, უბრალოდ სამ-სამს. აი ნახეთ, საკურთხეველი, საბედო და ფორტუნა. თქვენკენ მოიჩქარის ბედი. ეს ერთი. შეგიძლიათ დასკრინოთ. გადაახვიეთ ვიდეო და დასკრინეთ. შემდეგ ეს თქვენ ჩანხართ გამარჯვებული აი ამ რაღაცა სიტუაციაში, ამ სიყვარულის ამბავში. და ესეც თქვენი დაოჯახება. ძალიან სერიოზული პროგრამა შედგა, მინდა გითხრათ. ეს ეხება პირად საკითხებს. ვინც ოცნებობს დაოჯახებაზე, ვინც ოცნებობს აი მეორე ნახევარ საბედოს გამოჩენაზე და ვისაც მობეზრდა მარტოობა და ოცნებობს საყვარელი მამაკაცის გამოჩენაზე. თქვენთვის მოიჩქარის აი ეს ბედნიერება. დასკრინეთ თუ გნებავთ, შეინახეთ, ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. ეხლა შევეკითხოთ ჯანმრთელობაზე. ჯანმრთელობაზე, ვინც ოცნებობს გამოჯანმრთელებას. ვნახოთ, ვინც ოცნებობს გამოჯანმრთელებას, მათთვის, აბა ვნახოთ. ვინც ოცნებობს გამოჯანმრთელებას. ერთი, ორი და სამი. შესანიშნავი არკანები ამოდის დღეს. ვინც ოცნებობს გამოჯანმრთელებას, აი ნახეთ. გამოჯანმრთელებაც მოიჩქარის თქვენკენ. ნახეთ, ბედნიერება, კმაყოფილება. გამოჯანმრთელება, თქვენი ფორტუნა, თქვენთვის, თქვენი ინტერესების მიხედვით არის. ბედის ბორბალი, ასე ვთქვათ, ბედის ბორბალი თქვენი ინტერესების მიხედვით ტრიალებს გამოჯანმრთელებასთან დაკავშირებით. და ზოგადად, ნახოთ აბა, როგორ გწყალობთ თქვენ ბედი უახლოეს მომავალში. ახლოს მომავალში ნახოთ აბა. ძალიან კარგი ინფორმაცია იყო და ბედზედაც ნახოთ უახლოეს მომავალში თქვენ გამარჯვებული. ტრიუმფალური გამარჯვება და თქვენ კმაყოფილება ჩანს თქვენი უახლოეს მომავალში. კიდევ გეუბნებით, რომ წყალქვეშა დინებები შიგადაშიგ ჩანს.
ეს ბუნებრივია, როცა დიდი წარმატება მოდის ადამიანის ცხოვრებაში, ის უნდა იყოს ფხიზლად, ის უნდა იყოს ფრთხილად. და აი ესე. კი, თქვენი დაოჯახება გარდაუვალია უახლოეს პერიოდში და ფეხმძიმობაც კი, ფეხმძიმობაც გამოჩნდა, თქვენ წარმოიდგინეთ. ვინც არის მაგალითად, აი ვინც ელოდება შვილს, ვინც ელოდება დაოჯახებას, აი ეს ინფორმაცია არის მათთვის. აი და მოვიდა ესეთ, თქვენ გამარჯვებული. ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია მათთვის, ვინც მონატრებულია თავის ცხოვრებაში რაღაც გამონათებას. რაღაც ხანგრძლივი მოწყენილობის მერე. ძალიან კარგი ინფორმაცია. ასეთნაირად შემოკარგებო, ეს იყო ტაროს გაშლა ოცნების ასრულებაზე, მანტრას ფონზე. ოცნების ასრულებაზე და აქსრულებოდეთ ეს პროგრამა, ეს ინფორმაცია თელი სისავსით, როგორც ამოვიდა აი ისე, მაგრამ პარალელურად გაითვალისწინეთ, რომ სიფრთხილე გამოიჩინეთ, იმიტომ რომ როცა სამყარო გვიგზავნის ამხელა ბედნიერებას, იქვე უნდა იყოთ ფრთხილად. ფრთხილად ხიბლში არ ჩავარდეთ, მადლიერება გამოხატეთ სამყაროს მიმართ და ცოტა ილაპარაკეთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენთვის, ეს საჩუქარი, სამყაროდან ცოტა ილაპარაკეთ მეგობრებთან, დაკალოშკებთან და საერთოდ ზოგადად თქვენთვის, აი ესე შეინახეთ როგორც ძვირფასი, როგორც მადლი ღვთისა და ბედნიერად იყავით, ჩემოკარგებო, აი ამ მადლში. ვისაც მოესურვა პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. იქ არის მითითებული აპლიკაციებიც: WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, ვისაც რომელი გაწყობთ. დავთქვათ დრო, საათი და ვიდეოს არით. გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.